თბილისის გენგეგმით პარლამენტი დაინტერესდა ქართული ოცნება ძლიერი საქართველოსთვის ფრაქციის თავმჯდომარე გენგეგმის ავტორ შეხვდა ბიძინა გეგიძე მერაბ ბოლქვაძესთან. საუბრისას ძირითადად კერძო მესაკუთრეების პრობლემები დაინტერესდა, რომელთაც ახალი გენგეგმის მიხედვით განაშენიანების უფლება აღარ აქვთ. დეტალებზე პარლამენტიდან დავით ჯალღონი საუბრებს დათო საღამოშთობის გისმენთ. საღამო მშვიდობის თბილისის მიწათსარგებლობის ახალი გენერალური გეგმის მიხედვით დედაქალაქში მთელი რიგი ტერიტორიები სატყეო ზონის სტატუსი დაიფარა. მათ შორის აქ არის ისეთი ტერიტორიები, რომლებიც გასულ წლებში გასხვის და ვიდრე დედაქალაქის მთავრობა ახალ გენგეგმას მიიღებდა. სწორედ ამ დოკუმენტის მიხედვით მოქალაქეებს აღარ შეუძლიათ განაშენიანება თავიანთ საკუთრებაში და მათ უკვე ამ პრობლემით მიმართეს ერთის მხრივ მაჟორიტარ დეპუტატებს, მეორის მხრივ დედაქალაქის მთავრობას. მათ შორის მიმართეს ვაკის რაიონის მაჟორიტარ დეპუტატს, წყნეთის მოსახლეობამ, ბიძინა გეგიძეს. ბიძინა გეგიძემ თავის მხრივ დაიბარა შეხვედრაზე გენგეგმის ავტორი მერაბ ბოლქვაძეს და ეს საკითხები წამოწია. როგორც მერაბ ბოლქვაძე აცხადებს, მაჟორიტარები, ისევე როგორც დედაქალაქის მთავრობის წარმომადგენლები, თითოეული ამ ნაკვეთის, მიწის ნაკვეთის მფლობელებთან უნდა მივიდნენ, გაესაუბრონ და შესთავაზონ ან ადგილმონაცვლეობა, ან გამოსყიდვა. რაც შეეხება უკვე რეკრეაციულ ზონის სტატუსი დაფარულ ტერიტორიებს, აქ, როგორც მერაბ ბოლქვაძე განმარტავს, განაშენიანება არ მოხდება. დღესდღეობით არის ოჯახები, რომლებიც წუხან, არის წუხილები ამაზე, რომ ვთქვათ, იქ უნდათ მშენებლობა საკარმიდამო ნაკვეთის სტატუსით აქვთ მათ ეს ტერიტორიები საკუთრებაში და ვთქვათ, ფიქრობენ, რომ რამდენად შესაძლებელია ეს, რომ ამდენი ხნის მანძილზე, 2011 წლებში მოხდა აი ეს რეკრეაციის დადება მიწის ნაკვეთებზე, რამდენად რომ არ შეიძლება მათი ვთქვათ აი ეს უფლებები. აქ შესაძლებელი არის ახალი გენგეგმა არ შეუშლის ხელს, უბრალოდ საჭიროა თქვათ უფრო დეტალური, უფრო სიღრმისეული თქვათ შესწავლა იქ არის ადგილზე, თქვათ სამსახურებმა უნდა გააკეთოს ეს, მერიის სამსახურებმა. განსაკუთრებით წნეთის აი მიმართულებაზე ვისაუბრეთ მასზე, რომ რა პრობლემებია, რა ამოცანებია. იქ გახლავთ ტერიტორიები, სადაც გაცემულია ნაკვეთები აშკარად სატყეო ზონებში, არის ძალიან კარგი ფიჭვები და გამწვანებული ტერიტორიები, იქ ბუნებრივია განვითარება დაუშვებელია. თუ რაიმე ცალკეულ ადგილებზე არის დასაზუსტებელი უფრო დიდი მასშტაბის გამო და გადაფრენის მაჩვენებლების გამო, შეიძლება ასეთი საკვლევი სამუშაო შესრულდეს. კერძო მესაკუთრეების გარდა რასთავაზობს თბილისის გენგეგმა უკვე ინვესტორებს სამშენებლო აქტივობისთვის, რაც ბოლო პერიოდში ისედაც სტატისტიკის სამსახურის მონაცემებით შემცირებულია? ამის შესახებ ჩვენ ვისაუბრებთ საქმის კურსის მთავარ გამოშვებაში. ბექა, მადლობა. ეს დათო ჯალღონია.